დასაჭერ საქმეს ვაკეთებს ახალხო თვიწახი. ხანჯალი გინდაც თანამედროვე იყოს, შემი გაკეთებული და ხელოვნების ნიმუში იყოს, ქვეყნიდან არ გაგატაიდებენ. ახლა მე ვიცი მაგალითად ჭედლებს ისეთ დონეზე აქვთ პრობლემები, რომ ამზადებენ და რეალურად როგორც კი გაქვთ და ეგრევე ჩასაფრებულები არიან. ჭედლებს მე ა მე ვიძახი შეგვეშვით. Ან შეგვეშვით, ან ვინმე ჭკვიანი გდასვით, ვინც ამ საქმეს მიხედავს. და წარმოიდგინე, იაპონიის მთავრობა რომ მიიღოს კატანების დამზადების ამგრძალავი კანონი. ქართველ საქართველოში ქართველები ქართული საქმის ვიზანჯია და ხელს გიშლიან. მე ვფიქრობ, რომ აბსოლუტოდ ყველანაირი ცივი იარაღი უნდა იყოს დაშვებული ისეთ ადამიანებზე, რომლებიც არ არიან შავსიაში, რომლებიც არ არიან ასე ვთქვათ ნასამართლებები, რომლებიც არ არიან ფსიქიურად მოშლილები. ან ესაც ისულელია, რომ ხანჯალიო მარტო ჩოხაზე შეიძლება ატარებს. ვინმე გინახია კოსტუმი და ეს ხანჯალი ქონოდა ეს? აი ახლა ეს კალა ხომ მოდნობა. ეს ამას დაშლი რა და პატარა ბურთულები აი ამას. და მე უკვე ეს გაცივდება ამ ბურთულას აიღებ. აი ესე და უშენი. და არა, ე ნორმალური საჩარო. ხოდა ამაზანოში ჩააგდებ და მურჩა რა. საქართველო გიცნობს რეალურად აბსოლუტურად სულ სხვა კუთხით რა. აბსოლუტურად. ზოზოში ძირა გონია რომ ტყეში ვცხოვრო. ხო. ო, ნუ წერენ აი ხე, შეხო ტყეში ცხო. ეს მე ძირა მომწერისაო. ეხლა შენო ტყეში ცხოვრობ და სოფლის მეურნეობას ხო მიზეო იასნია ხა სოფლის ცხოვრობ და ჩვენ საწოთა ქალაქელებს ვიქნებო. გვითხრავ თუ სოფელში გადასვლა მოგდა რა მცენარეული კულტურა მოიყვანოთ. მე ვთქარი შენჯი მაზე არა ვარ. რა ვიცი რა მცენარეული კულტურა. რა ვიცი. წარმოდგენა არ მქონდა თუ კი შენ ესეთი რაღაცებით იყავი დაკავებული რა. ვერც ვერაზოს ვერ წარმოვიდგენდი და საიდან დაიწყე, რატო დაიწყე, როგორ დაიწყე? Ну ეხლა როგორ იწყებენ ამას რა, რომ ვიღაცა პაპონა ხომ ჭედელი ნახა და იმან ასწავლა ჩვენ ეგეთი რამე არ მქონია რა. ჯარიდან ჩამოვედი 9 აპრილი მოხდა მთელი ამბავი და ჯერ კიდე საბჭოთა კავშირია, უღოდ უკვე ინგრევა რა, აი რაღაცა იწყება რა, ეს დამოუკიდებლობის მოთხოვნები, პატიაშვილი აღარ არის რაღაცა და თან ჯარიდან ახალი ჩამოსული, ვა რამე აქ რა ხდება, ხალხი უკვე რაღაც იქ ზოგი დროშები დადის. ჯერ არ არის ეგეთი ის, არაფერი არ ახის და დავყიალო მე ჩამოვედი ახლა ამ ყველაფერს ვაკვირდები, აბა რა ხდება. ამ ახალ წლებს არის ესე იგი 90-იანების დასაწყისია. 91 წელი. 91 წელი. ანუ ჯერ შუქები არის, გაზი არის. ჯერ არის, არის. ჯერ არის. ჯერ აი 2 წლის შემდეგ მოხდება ეს ყველაფერი ჩაგვიმნელდა. სულ შემთხვევით რა, ნუ რაღაცები ბავშვობაში კი მე ეს მომ არ ვიცი რაღაცა, რკინა გამიხლებია და აი ხმალი რაღაცა და ერთმა მითხრა რა, ჩემი დათესავი უბრალოდ. ხანჯრების გაკეთებაზე რა წყობდიო, ცეხს ვაწყობთო და ბიჭები გვინდაო რა. ანუ კაცი მყავს, რომ ვინცო გას, მეთქი არ ვიცი მეთქი არაფერი და გასწავლისო ტიპიაო. ამან დამსვა რაღაცები გამკითხა, მითხრა აბა ეს გადაღუნე, გადმოღუნე რა, მე რომე გავმითხრაციო, იცი მაგარი ხარ. მე შენ გეტყვი როგორ გააკეთო. ოღონ თვითონ ოსტატი, ხელოვანი, რაღაცა მეხანჯლი არ არის, თვითონ არის უფრო ბიზნესმენი, ნაყურებია ხან სადღაც რა ნანახი აქვს ეს ყველაფერი და ამ ნანახს მეუბნება რა, რომ აი ესე. ანუ ეხლა ინტერნეტ საშუალებით შეგიძლია უფრო მაგარი ნახო, კაცი რა ნაბიჯ-ნაბიჯ აწყოს, მაშინ ხო არ იყო? სად იყო ინტერნეტი კაცო? დამსვა. და მითხრა რომ მოდი აი ბა ეს გააკეთე. ანუ ორ დღეში, ნუ სამი დღე ვიარე და სამი დღის შემდეგ მითხრა შენო მაგარი ხარო რა, ოსტატი ხარო. ანუ ისწავლიო რა, ხელი გაქო. და ვინმე ნახე ერთი ორი კაციო, რომ ბიჭებს ხო იცნობო რა? მეთქი რავი, უმანში მოვალ აქ ზემოთა ცხოვრობდი და ჩამოვიდე ჩემი ძმა კაცი ეს დათო რა, დი ზაზაა კიდე რა და აკაზია რავით გაანა რა უმანში რა უნდა ფეხი მიკუდებული კიდე. მეთქი ბიჭო წამომიდგი ხანჯლები რა ხანჯლებიო, მეთქი წამო რა, რა გინდა გამო გამო არ გამო და მაგით ეწოდე. წავედით, დავიწყეთ ამების კეთება. ფულს გიხდიდნენ რა, 15 მანეთს გიხდიდნენ. სანამ ფული გაბანძდებოდა, ეგ მართლა მაგარი კაი ფული იყო. 15 მანეთი, მაშინ ფული იყო. 150 ლარად მანეთად ყიდიდნენ იმას. აი რომ მიხვდეთ, მაშინ როგორ იყო რა, მალბორო ღირდა მაინც ნახევარი. ხო. კოლოფი. ხო. ერა 15 მანეთი ისეთი ღლა რამდენი კოლოფი სიგარეტი მოგდიოდა, ეგ უკვე თან პატარა ბიჭისთვის ისეთი რაღაც იყო რა, რომ იმდროს ისეთია. ხო, ოჯახი არ აყავს, არაფერი არ აყავს.
4 კოლოფი სიგარეტი თუ ვიყიდე დღეში, მაგარი მილიონერი ტიპი. თუმცა ოჯახებს ინახავდნენ მაგეთი. კი ბატონო, კი ბატონო, ხო მეც მახსოვს რა ეგ პერიოდი როგორ იყო და ჩვენც, რა ვიცი, 1000 მაიმუნობას ვაკეთებდით, რომ ოღონდაც საიდანმე პული გვეშოვა და ხუთი მანეთი რომ მიშოვია ხოლმე, თავი კაცი მეგონა, იმიტომ რომ დაახლოებით ერთი კვირა მყოფნიდა ის ხუთი მანეთი რა. განა რა ხარჯები უნდა გამეღო მე? Ხო, ნუ როცა არავინ ხო პასუხისგებლობა არ აგაქვს ფულის. მეცაც გეტყვი დასახარჯი წარსად არ გქონდა ეხა დიდათ რა, საბუნა წასულიყავი და საბუნა დაგეხარჯა, ხო ისეთი დროგვა გავლილი. მე აი ჯერ სოჩაში, ალუშტაში რაღაც დასვენებები რაღაც იყო მაგ ფულით რა, აი ხო იცი ეს ტურები რო ქონდა ქართველებს ხოლმე, ჯერ ბიჭებს. ჩვენი ფული ქონდა რა. მე რე მივყევი და მე რე ქვეყანაც შუქი ჩაქრა, როგორია ჩაქრა და 10 წელი არ მოვიდა შუქი მაგიზე და უატი რაფი შუქზე წავიდა. მე ისე მოხდა რომ ეგ არავის აღარ ჭირდებოდა რა. რუსთაველზე იყო ფატმანი მაღაზი, იქ ვაბარებდი. მახსოვს ეგ ფატმანი. მაგ ფატმანში მე ნახატებს ვაბარებდი ხოლმე სხვათა შორის. ხო. მიწისქვეშა გადასვლიდან ამოდიოდი, პირდაპირ იყო ფატმანი. ეხლა ის არის თეატრია თუ რაღაცა მომდა. სუვენირები და მაგარი მაღაზია იყო. ის უგეუბნეოდა ბიჭებო უწვალობთო რა, აი ძალიან ბევრს რომაც ადებთო. მაგ უფრო ზვირიღისო, მაგრამ ტურისტებზე არ გინდათ მაგდე ინძვალებაო რა. ხო და? ანუ ხატავ. კი, კი, კი. მეცა ხატავ. ვა, არ გადამრიო. მე ხატავ და ნოველებსაც წავწერ. მართლა. მე შემიძლია აი სოლოლაკში მაქ იქ რაღაც, ჩემი ისინი რა ქვია, სახშიცა მაქ. ოღონდ არ მივლია ხატვაზე ერთი თვითნასწავლი. ხო, აი მიყურებია რა, აი შემი დამინახია, აი გადამიხარ. ან მერე გადამიკეთებია. Ну, ეხლა რა ვიცი, მე იმას არ დავსარავდი პროექტი, ის აღარ რა ქვია, გოია და რაღაცა. გასაგებია, არც მე არა ვარ ფიროსმანი, მაგრამ ჩემჭიას ვახარებდი ხოლმე. მიყვარ თვითონ ხატრობა როგორც მიმდინარეობა რა, აი. და ცოტა პრეტენზია მომ რომ ხატრობაშიც ვერ ყვევი, რა უგემონოს, რაც გავარჩიო გემონები. შეიძლება შედევს ვერ მივხვდე, მაგრამ აი ეგ მოღამი მაგ. და მაგ ამბავში მე მე თონა წუმინოდა ნახატი იმქონოდა. ფული სულ არ ამქონდა. ხო და მეთქი მაგის დედა ცოტერი მე თვითონ დავხატავ. ეს როგორც ხვდები აბსოლუტურად ყველაფერი გაკეთებული არის ხელით რა, მე დაზგა დანადგარებით კეთდებოდა მაშინ, არა ხო? აი მთელი დაზგა არის აი ეს. ეს არის და აი ეს არის ფეხის. დასუსი. ანუ აქ ჰაერს ამაში იწნეხება და აი მაგის ხდებოდა ამის გაცხობა. არა, ეხლაც ეგრე ხდება. აჰა. ეხლაც ამითი მუშაობთ. ოღონდ არის კიდე ანუ ტექნოლოგიები წინ მიდის, მაგრამ ეს სიყვარული საქმეზე რჩება როგორც ჩვენ გქონდა ელექტრო რაღაცას, მაგრამ მე რაღაც დენები და რამე და მივხვდით რომ ეს ჩვენი წინაპარი ჯობია ყველა. ოდე ისე მივეჩვით. ცოტა რთულია, იმიტომ რომ ამას ამოძრავ ტანი ხო მოძრაობს. როცა პატარა რაღაცას აკეთებ, ისე უნდა ამოძრავო ეს ყველაფერი უნისონში, რომ ამაში ხელი არ შეგიშალოს. ოღონდ სულ ერთი ტემპით უნდა აძლიო ჰაერი. საკმაოდ რთული ვარიანტია. მიჩვენე ზამბავია. ეხლა ვიღაცა რომ დაძახელო დაჯეშიდან დააწვი ამას ისეც წაიღეს. ისეც რომ შორს წაიღოს იმას დედას უტილებს, რასაც აკეთებ, როცა ძალიან წვილად კიდე გააკეთო რა და წლების განმავლობაში გამოიმუშავებ. მე ვთვლი რომ ძალიან გემოვნებით არის ყველაფერი გაკეთებული და დარწმუნებული ვარო სერიოზული შრომაც არის ამაში ჩადებული. ეგ არის ცალობით ვაკეთებ. ანუ როგორია იცი, აი ერთი რო გაკეთება, მეორე აღარ კეთება ისეთი რა. არც ვაკეთებს და ვერც ხო, იმიტომ რომ ეხლა მე ეს ორნამენტს დალაგების წინ ვერაფიქრობ, არაფერს შანახატებს არ ვაკეთებ. აი ესეთი რაღაცა მავთულებია დაგრეხილი, გილაგია უკვე გამზადებული და მე ამას უბრალოდ ბევრი უნდა გქონდეს, რომ მუშაობის პროცესში არ მოგიწევს დეტალების გაკეთება და ეს დეტალები გიყრია ბევრნაირი. აჰა. პინცეტით რომ დაიწყებ დალაგებას, უკვე ხდები მერე სადრა როგორ განვითარდება რა. ჩონჩხი შეგიძლია მოიფიქრო მაგალითად, აი ეს თავიდან მოიფიქრო, რომ შიგრა ჩაჯდება. დიახ. ეგ არ იხაზება რა. გასაგებია. თუ არ ჩაჯდა, უშა პროცესშივე მოდის იდეებიც. თუ არ ჩაჯდა, იმას ამოვაგდებ და ჩასოს ხვანერს, ან გაასორებ, ან ცოტა მოგუნავ და მე რა ეწყობა? იმაშრება. ოღონდ მაგარი როგორ ხდება იდეაში? აი ზედ ედნობა და ისე ემაგრება თუ რა ხდება? აი ყორე ცალკე ამას ქვია ფილიგრანი რა. აი ეს თითო დეტალი არის ცალკე მავთული. დიახ. გრეხილი. ანუ იღებ ორ მართულს, იგრიხება, მე იწება რომ რბილი გახდეს და აკეთებ თქვა ცხრიანებს. დიახ. ან აი ესეთი მოგონულია ორი თავია. მე ეს სწორ ზედაპირზე აკეთებ კანტებს, უარ გაგექცეს. და პინცეტით ალაგებს სათითაოდ. მჟავაში ჩაყობ და ეს მე ცესო დაუშვებ. ეს ყველაფერი გაიქცევა.
anu iceșchel imașure ba haieri ubelos istan sitchit mșralze virdate parșiile ba ari craus tot a cala unda da auto rom jamam khonda miugos amazu daushe mjava khon sitchia da iceșc puhmuz da gagecseva da suam tavari eru ertad glize damagres da mere uke mușeobis procesi ațchelebda am suquela pers asoreb ra on gartuli variant sheileba dageshanos ai nervebi ginda magari ra amiton sheileba su gagexnas temperatura chota meti mogivdes an tu naklebi mogivda arikras tu meti mogivda dashlis ai zustat rats kalis dobis temperatura eginda ra ro zustat egdas marto karkasheps aketeb tu shignit imasats aketeb pirebs ara pirebs ara aketeb ara pirebs samchedro ginda mara es tari tqavi khe da metali ეხლა ეს რას მოითხოვს? დურგლობას მოითხოვს, რომ ეს დაამზადო. ამას ჩვენ თვითონ ვაკეთებთ ხელით. დურგლობას მორჩები. მე უკვე მეტყავეობა, ტყავის გადაჭიმვა, ტყავთან მუშაობა უნდა იცოდე რა, რომ ეს გამოჭრა ზუსტად და დასვა და განაკერი გაუკეთო, რომ არ გაგიქცეს. შენ გენაცვალე რა, ესე იგი რამდენ რამეს მე ეს უნდა ჩამოაცვა ხო ყველაფერი. Da, ეს უნდა აწყო, მაგრამ მანამდე მხატვარი უნდა იყო, რომ დაიცოდე, რომ რა გამოვა რა, ან რანაირი გამო. წინასწარ ხედავ ფაქტიურად, მე რა გინდა რომ მიიღო. ხო, გძნობ. გძნობ. ო, ამას ვერანვერ გასწავლა, ჩვენ არავინ გვასწავლა. შეიძლება ასწავლია სადღაც, აი როგორ უნდა იგრძნო, მაგრამ ჩვენ არავინ გვასწავლა. როგორ თქვენ თქვენ ასწავლს? მე მინდა ვთქვა, რომ საკმაოდ მაღალი ხარისხის ნამუშევრები გაქვს. საკმაოდ. აი ეს იატაგანი. ეს ახლა მუშაობის პროცესია რა. ეს იქნება რაღაცა, აი ესეთი. აჰა, ეგეთი გამო. ეს არ რაღაც სპარსული აღმოსავლ, თუმცა იატაგანები იყო თბილისში, აქ ბევრს ამზადებდნენ ხოლმე, ხა ხანჯლების ისტორიაც და მთელი ამბები, რომ დავინტერესდით, მე მუზეუმებში დავდივით, იქ ნახულები ოსტატების ნამუშევრებს, როგორები იყო რა. ხო და რა, მე ამას კიდე უნდა რაღაც აი ვალცი მაგალითად გასაბრწყელებელი, ისა ისა, აი ყველაფერი ფულიღის რა და არა ქონდა 90-იან წლებში და ხელით ხელით ვაფრთხილები და სასწაული. ო, ყიდით რა და აი თავს ვინახავთ. ეგ მაშინ იყიდებოდა. კაი. ეხლა როგორ არის ეგ ამბავი? ეს მე როგორც ხვდები, უკვე ჰობად დარჩა ალბათ, ხო? თუ ეხლაც არის რაღაც ისე ხო? ეხლა ვიყიდით ამებს. იყიდება, ხო? ანუ ყავს ადამიანები, ვინც გიკვეთავს თუ როგორ არის. არა, ეხლა გეტყვი, კანონი შემოიღეს, ჩვენ ეხლა ამაზე დასაჭერები ვართ. იმიტომ რომ ცივი არაღზე რაღაც იდიოტური კანონია და ეხლა შე რო გაჩუკო, კიდაც მოკიდო. და წაიღო და დაგიჭირონ. ცივი არაღია. დიახ. და მე ვერ ჩექს ვერ მოგცემ და ვერც ვერაფერს. ამ დროს კარგი იქნებოდა რომ კონდეს სიტყვაზე იმის ლიცენზია და უშვათ ან რაღაცა სახე მიეცეს ამას ალბათ, ხო? ყველაზე გეს სული სახე მაინც ლიცენზია. ეგ ერთი, არა, ეგ რა ნახე, ეგ არის ერთი პრობლემა. მე რე არის კიდე სხვა პრობლემა. თქვათ მე ვარ, თქვათ შენ ინგლისელი ხარ და მოგიცი. საზღვარზე დაგიჭირეს ხანჯლით. ის მებაჟია, იმა რა იცის, ხანჯალია. ეს მეთე მეათე საუკუნისაა თუ ზურამ დაამზადა, ხო არ იცის. დიახ. არ გაგატანს. ეთქვი საბუთი მომიტანე რომ ეს ხელოვნების ნიმუში არ არის, ანუ ხანჯალი გინდაც თანამედროვე იყოს, შემი გაკეთებული და ხელოვნების ნიმუში იყოს. ქვეყნიდან არ გაგატაინებენ. აჰა, გასაგებია. კიდე რაღაცა კულტურის სამინისტროში წახვიდე, იქ უნდა რაღაცა გააკეთო. ადრე იყო კომუნისტების დროს სახალხო ოსტატის წოდება ჰქონდა, ვინც ამებს ამზადებდა და იმას საბუთიც ჰქონდა და შეიძლება გამოეწერო ჩემი დამზადებული და რაღაცა. ეხლა ეს სახალხო ოსტატი აღარ არის. კანონში მჭედელიც აღარ არსებობს ეგეთი ცნება. აი იარაღის დამამზადებელი. აი მედანეები კიდე პრინციპში მედანეებიც ეგეთ დღეში არიან რა. მით უმეტეს ესეთი რაღაცის დამამზადებელი. კი, ზურა, ჩვენ ერთად შევხვდით ზუსტად ამ მედანეების შეკრების დროს და იქ გავიცანით ერთმანეთი და მე არ დამავიწყდება იქ გამოსული ხალხის ის ემოციები და მათ შორის შენი ემოციაც, რომელიც გამოხატე იქ, რომ იმდენად უკუღმართულ ვითარებაში გვამყოფებენ, რომ რეალურად, რა ვიცი რა, მხოლოდ უარყოფით ზეგავლენას ახდენს მხოლოდ და მხოლოდ რა ის ჩვენზე. სხვა არაფერი არ მოაქვს რა. და კარგი იქნებოდა, რომ თავრობაში ამაზე ეფიქრათ რა ბოლო-ბოლო. ან თუ თვითონ ვერ ფიქრობენ, იქნება და ჩვენ მოგვენდონ და დაუშვათ რაღაცა დონეზე ჩამოვაყალიბოთ ეს წესები და ეს კანონები და შევთავაზოთ მე ამათ, რომ იქნებ მიხვდნენ რა გვინდა ჩვენ. აქ ახლა როგორც ხვდები, აქ რასაც მე ვუყურებ ზურა, აქ არის ერთი ამბავი რა, უბრალოდ იმიტომ რომ უჭირთ მიიღონ ის კანონი, ალბათ კომპეტენცია არ აყოფნით ან რაღაცა პრობლემის წინაშე არიან, ან სხვა საფიქრალი აქვთ სიტყვაზე და ამისთვის არასწალიათ, ყველაზე მარტივი გადაწყვეტილება მიიღეს რომ მოდი აგვწალოთ და დამთავრდა.
მასე მოჭრეს საფიქრალი ასე რომ ვთქვა. მე ესეც შეგრძნებას მიტოვებს. ეგრეც არის. ეხლა წარმოიდგინე იაპონიის მთავრობა რომ მიიღოს კატანების დამზადების ამგრძალავი კანონი. აი რა მოხდება იაპონიაში. ის მთავრობა ჩამოაგდებენ მეორე დღეს, იმიტომ რომ ხალხი თავის კულტურას უფრთხილდება. ეს არ არის იარაღი, ეს არის ჩვენი კულტურა. ჩვენი თვითშეგნება. ჩვენი ქართლის იდენტიფიკაცია იყო კაცი გუდიანი და ხანჯლიანი. Igarza dar a cerio rimas. Haverdi choha etso da zizil pipira ara khanjali konda da kudie khurabs io mebzulia katsia. Tan qvelas konda ega absoluturat. Khalit khanjlebits ki iqo patara khanjlebi. Maram sheragib unda qopiliqa. Jeregeti saqiro iqo da mere saqirobo ro gadawarda. Indoneziijda. Ai rusebi shemoviden da eklesiebi shegviqob. Mera ro shegviqebes kide davkhatavt. Sulerebas ugvartmet. Deh. Sau atunci oris meram din atat suici, ca istoricos sau baze me tau sper dau de bine, dar magram. Rogorc mem smenia, dar rogorc mi am omi kitria, zoga da des probleme bit am obi da mașin, rodesat, sa apșu da kau șiris, a se tcuat, ai am si uce și șevi de ara sa cartuelo. Ruse bi șemodi sa cartuelo și uke pehi moi kides da. Și e cehne problem, asta e cartuelo, dar ne hanjit. Amaz ver ugzala, nimitorum, naționalul sul is amoglicea. Teoramenii am avut cu doba guastaules, ujului pe mare, ai eguera. Anu bolus mainz, knest, au visi magram. Rover knest, cu esul mondi hanjile bis utresu ataret, ce am dat pasul. O gondo hanjali unda e costul samti zemeti, au unda gide bode sotarșiu. Zueli hanjile birona, ruse biro șemodian, ukwe, imdos dam za de uli hanjile bi. Aris, ce mi s-a amintit eteva, metiara. Irigi gai amana, ars ugzalav ne ro ai katsurat ro mogekida kheli khanjlisvis ara. Ara mere ukve ise gagva taxsidas tu chveni khelitve, chvenma kartvelima ekhla kho mtavrobashi vinazian. Sulit ar vitsi, magram biologiurat kho kartvelebi arian. Kho tavis tavtan marto ro rcheba tavzo balizedebs da ras fikrobs ro me ra var. Parlamentari var, rajandaba var, chinovniki var. Jer kho ar fikrobs ro kartveli var. Хелсу ვაწერ იმაზე რომ მოდი ჩვენ ეს აუკრძალოთ, გავაუქმოთ, ან ხელი შეწყობა უნდათ, ჭედლები ვიცი რა დღეში არიან. და რაღაც გაუკეთოთ. ხო, რაღაც იაპონელების იმას კითხულობ, რომ აი ხანჯ როგორ უნდა მიგეწოდებინა თქვათ იარაღი, რომ ეს არ შეიძლება მიწოდება, ან თუ პატივს ცემდი იაპონიაში, ესე შეიძლება მოეწოდებინა, იმიტომ რომ შე როცა ესე აწვდი იარაღს, იმა შეიძლება გააძოს და ეგრევე დაგბრიტოს. Anu, ეს რომ მოაწვდი. Დიახ. Anu, ეს არის უდიდესი ნდობის გამოხატულება და მთელი კოდექსებია, რაც საქართველოსიც იყო. Და განა ვინმე იგონება, თვითონ ერმა მოიგონა ეგეთი რაღაცა, რომ ხანჯის ტარების წესი იყო. ეს წესები სადღაც არის კიდე შემორჩენილი. დავდევთ, სადაც არის ვშლით, ვანადგურებთ, მიწასთან ვასწორებთ. ჩვენი ვეხილით. აღარ აქვს მტერი, აღარ დამპყრობელი, აღარ რუსეთი, აღარ. რაც შეგვიძლია, ხო შეგვიძლია რომ გავაკეთოთ. Da, am xela culturis matare berxas visas ravit. Oriatasi teli khanjali gitare bia vigatsa. Khobek lejiashuli erti khelis mosmit krzalavs ro es ariqos. An kide ragadros egari. Zura, ekhla am chvens karonshi qolaze meta dra gaghizianebs da rogur gefikreba sitqvaze sheni azri rogori ari ra sheizleba ro shevtavazot tavroba satkomda ekh amas erti sitqit veritqi zalyan rtuli ari amaze laparaki ra amas da dinjeba unda da fikreba unda da ramodenimi adamiantan ertad daushad azris gamokhatva mara ai ise erti qolaze gamaghizianebeli ra khvdeba neba arari neba arari magat khridan მე სანამ არ შემეხო თქვათ ხო რაღაცას მყიდი მე ვიძახი თქვათ შემაგ საწარმო ნება არ არის რომ იქ ვერა ვხედავთ ვერა ვიცი ვიღაცა გამოვიდეს ეს არის კულტურული მემკვიდრეობა კულტურის სამინისტროს პრეროგატივაში ესა ეს რომ ამას მიხედოს ტიპები იღებენ ხელფასებს მანქანები აქვთ ეხლა პოლიტიკაში რა მიშიკი არ واردები და ვაბშე არც ეხლანდელი კულტურის მინისტრის ჯინიმჭიზე და არც მანამდე იყო და არც მანამდე და რაც კი თავი მახსოვს ყველა ეგრე იყო. მაგრამ ხომ უნდა იყოს რაღაც ერთი კაბინეტი, ერთი კაცი, რომელიც იქნება ამაზე პასუხისგებელი და ის იქნება ამაში გარკვეული ადამიანი.
Ca mai vici, magalitan, ce adlepsi, ise donezia, probleme biro, amzade ben, dar real ura drogorski, gaukte, greve, ceasa prebule viaria. E, dar me, a, me vici, e, me, ca o kete, e scandial, da, mine gaukito. E, nu gur gaukito. Sorși, zuina. Unda gaukito, nahirot legal urat. Ar, e, zoguna dașalo, e, se troc ai go, e, suboresia, ho? Da. Mașin, a mașin unda e zagaza gaukito, e, zari, se nebutez. Da, mereu imas dauari goroi, anșele va arvici, da, moclet. Da, să ce sac mi-s vaketem, sa halcu tuicahi. Da, cu el da, sa ce sac mi-s vaketem, vin sam cartul, cultura sa imas, asult gulips. Mergă la pretenzii, ara magluari, ca da, ajalahania, zar magaricați, da, arian, kide. Imaș iara cu ea, hidi stau elieti, zar magaricați, moclet, pe unii aketepe. Mara ima trari, ci cali în saheli, tra. Televizorul e pe aceea ne bine, imaș, aceea ne bine. Ima drum, miat, ge, nahivar parlament, este ne ugete, mehulep za imas. Hoda nu vaga, bolo, bolo, da, ure, ca doși, ești, mera ga ovi. Anmero, in mezu asalu, raut, hafșul, roi, meșen gasauli, ise cak mezu, cihe, cak ichete. Armet, cu izmoita, polonici, caval, da, gipsok, ardunz ga ovi, raun alața, da, magi tasuci. Eski de visu tot, dar abeps. Real ura dimito mați gamodis, rarot, sota sa cartuelu perhdeba, pe ragat, ragat, se epsi, zusta. Rato, am asat cu puli arunda, huara pe sar vithot. Ho. Ert ramez vithot, șegoșuit. An șegoșuit, an vin meci cu vin sam sakamez, mihedaus. An kai nu mihedaus, mivalt. Da, it cu istru, ai cun la parax, i cam de mita, sadas, vihața, helsața, sim ragața. Ce mi-a zis, oulat, ara cartul de sulelul care nu ne psra. E sari mamne blumba. Am mi-a sacrat zalo de gauk. Ehla ghi girce de gamu izelut ce mi-a. Romar gamu cet, sa interesu am bebi mona direta sam paruda. Mă minte ce mi-a gubreb sutra, ce am smak urebel sutra. Și asta bam mi-a zis, Gerardo, batoni zuras, ma ureblevic na have namas, me dar sune bulivarda, zalian didi, gamu hma ureba eva deba, am poeda pers, dar sune bulivare, mitoro, baton ma zurab ma agnișna, rom pakti vod ekskluzivia, ekskluzivi, Gerardo sa darula pakti am tema zero, risu sa zalian didi madlo belivar, zurara. Ara pes, pirigit, me cilu peca, cem tauzum e toho virga dovi, kepti ara. Ho, argamu, dismar tali. Uar, arz, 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 mind, aragat, mă rai, mind, aru, izragat, sa. Survili, gacro, escola pe dalag, des, canuit, arz, lepsi. Aho, ardu, vin schel, am schel, smog, idem, zi, mă rico, desro, ardagie. Ardagie, cartul, sacmis gamu. E gari, cu el a zis, sașinele, la ce le bada mie, ce e tot, so, cartfel, sa cartul, ci cartul, e bi cartul, sacmis, zangie. Da, hels, ghișli. Da, stilul meu, ragați, eu ești la verga, cu ce zueli bici, ai amas ichidis. Țaua, ubaște, bezubel, da, ce zrasi sulelia. Ești din amebi, arahteva, arahteva, cu la pe zana și auli, samzare ulus, da, ne. Eha, huari la parake, ima ze zurarovi, tom, cu aștru, aș suruili gamuhate se setiro, modi, sa e tu dava canonot. Am ragața, zome bișe mobi roto. Mai magali, tat, zome ps armii vesalme, bira, roi da ușa, am hela zoma, mașișe giliat, aroi, hela, ara, arșe giliat, aroi. Mai uf picro, bro, absolut, tot, hoela na el, civi, iar ari unda, o să dașe buli. Iset, adamienevze, romle bizararian, șausiași, romle bizararian, asiut cu at, nasa martlebi, romle bizararian, psihiurad, moșlilebi. Hudet lisin, am să tu ale cu la parak. Ara uis, ara peria, da, echle s-o șcanonilu da țeresta, da, nu bra, șemțir, da, dana șauli, dana țivi era gita, da, echo si sulelia. Realura, tu, da, ce relivă, me ce anglita ce e gita. Da, o de buli, tu, o șeu, al samzareul, și gamovita, da, na, da, da, ce hau, ce da, morce gata, da, sa e tu, da, ti de bara pis hidua, da, egle s hdeba. Da, ma se țari, si n-am dilu. Nahon, poliții, statistica, da, nahon, nu, vigam, ta, ca uite, da, heronem zni muși, gita. An, să exclusivuri dana da tani mizni te iki daro eho sisuleli ai ai arvici tani gauviaret chamurtmevaze ra azris khar poliția ekhla magalitad eset ragats saketebs ro sheuzlia chamuartos imtoro kanonshi gvitseri tu moetsona zagart tu moetsona zagartmebs da gitqvis ekhla modi jari masar dagitser genas me garvici ke khdeba tu ara magram ძალიან დიდი სულის წადლები კი? Რომ ეთვე რომ არ დაგიჭე შვილო რა, მოდი ჯარიმას არ დაგიჭე და ეგ დანა მომიცი. ვინ გააკონტროლებს? დიდი სიხარული მიწი, იმიტომ რომ ხა 5000 ჯარიმას და წართმევას ისე მარტო წართმევა მიჭირია. დიახ.
elementarulia. Ესეც ჩასასწორებელია. ხო, ნიადაგი მზადდება, რომ ვიღაცა სული წაძილოს. ეხლა არ ვიცი რა, ძალიან მაგარი ხანჯი თუ დაგიჭირო, რატო არ უნდაცაკათო, არო? ხო. დაგაკეთე, კომუნიზმის დროს იყო, პისტალი დაგიჭირეს, პისტალი წაკათო, პანჩურია მოიგავთ. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მოვახერხებთ ერთიანი ძალებით, ზურა. წევრი გახდი მედანეების თუ არა? გავხდები. არ ვიყავ იმ შენ ხა. ხო, მაგრამ აი ხო, პრინციპში რა არის, ცი? ჯერ იყო სიტყვა, მე იყო საქმე. ხო, რაღაც თქונה დაიწყოს. მე მგონია, რომ მაგითი რაღაცა დაიწყო. ხა შეიძლება მაგაზე დითავიანი ხალხიც გამოჩდეს და უფრო ვთქვათ მაგრები. შეიძლება ესენი გამოდგნენ მაგრები, რომ ყველა ვარიანტი თუ ეგეთი რამე წამოწება, გინდა მეხანჯლების, გინდა მჭედლების, გინდა მედანეების, ყველა იმაში გავწერვიანდები და ყველანაირად გვერდზე დაუდგები. Ro ai daizras, imito ro. Cetelepsas igive problema aqt ekhla. Danas aketeb tu khanjals ramnishnoba. Anesas isulelia ro khanjalio marto chokhaze sheleba atar. Vin me ginakhia kostumi da es khanjali khonodes? Kho, ra tkmaunda. Anu mikrzalo ro me magaziidan khelosina sakhshi miwitan da khalchas davito. Gzash tu damichir deda metira. Chokhi tu da miwide. Gaviketo tsamo. Absurdamde tatia. Moglet me maqs imisi imedi zura ro adre tu guian chven mains miwalt ikamde sadats miqvaus es qolaferi ra. Me magalitot chemi arkhit vtsdilob ro ragatsa ase vtkvat qurs qursatsieramde miwitano es chveni saubari qursatsieramde. Ki da me imdeni maqurebeli ara mqvaus rats shena qvaus da me mjera ro sheni maqureblebi da interesdes ar unda muesho. Ar unda muesho mak sakmes da ეყოლება 100000 200000 და იმიტომ აი საქმე რაც კეთდება იქ ხალხმა უნდა გაიგოს და თუ გაიგო მე უკვე თვითონ მოვლენ და თვითონ დაგიდგებიან გვერდზე ეგ ჩემ მაყურებელიც არა გვერდზე დგომა ხო აი ამ ამაბავში მჭირდება რა რო იტყვია რა ამა მე ამის მე ვარ მონადირე აი სერიოზული პრობლემის წინაშე ვარ მე თვითონაც რა სახლიდან მანქანამდე როგორ ჩავიტანო დანა ისე რომ მე არ დავჯარიმდე ხო, არ და დანა ჭირდება. მანქანაშიც ხო უნდა მქონდეს ეს დანა, რომ სადღაც რო სანადიროდ მივდივარ, იქამდე ხო უნდა მივიტანო. სახლიდან სანადირო სავარგულში პორტალით ვერ მოხვდები, რომ იტყვიან, ხო, ჯერ არა ვარ. გაიძულებიან და დამალო. ხო, და აი რაღაცა პრობლემა. ხო, აი ხო პრობლემა. პრობლემა კი არა, ეგ არის პირდაპირ სიცხის ამოლის დანაშაული. არაფერი პრობლემა არ არის. თუ დაგიჭირეს, ანუ კანონმორჩილ მოქალაქეც ხდიან დამნაშავე. თუმცა იქ არის ჩანაწერი გაკეთებული, ხო იცი რომ მონადირეს აქვს უფლება, რომ მე რამ სულზე მაწერია რომ მონადირე. მარა მონადირე სად ხარ, ხო იცი? სავარგულში მარა. ხო, პირდაპირ ხარ. ქალაქში არა ხარ მონადირე. ხო, ქალაქში ხარ მოქალაქე, რომელიც არ ყოფანს. დია. სისულელია. ძალიან დიდი მადლობა ზურა ამ სასიამოვნო საუბრისათვის. მე ძალიან გამიხარდა შენთან ეს უშუალო ურთიერთობა, ძალიან თბილი და კარგი ადამიანი ხარ. სხვადასხვა ჯერ ძალიან ხშირად მეუბნებოდნე გამომწერები, რომ ჩაიწერე ბატონ ზურასთან ერთადო ვიდეო, ძალიან საინტერესო სანახავი იქნება და ნახოთ ერთი რა გამოვა. თან ისეთი რამე გამოვიდა, რომ ამას მე თვითონაც არ მომა. შემოგიალე. კარგად იყავი ზურა. გაიხარ, დიდი მადლობა. გაიხარ.